რო გადავიღოთ დღეს ძალიან საინტერესო. კი. დღეს იცით რა ჩელენჯი უნდა გადავიღოთ? რა? გამოიცანი ცხოველი. თქვენ ერთმანეთს უნდა აუხსნათ ცხოველები. გაჩვენებთ ცხოველის სურათს. ამ დროს მეორე მიტრიალდება უკან და დახუჭავს თვალებს. შენ მანამდე მოიფიქრებ, როგორ უნდა აუხსნა მეორეს. ის კამილა მოტრიალდება და აუხსნი, კარგი? ოკეი, აბა, წავიდა. ვინც წააგებს, ის რას გააკეთებს? ლიმონს ზეგან. აგერ, ვაიმე ვის შეხვდებარე და მინდა კამილას შეხვდე. კამილას? და მე შენ რო შეხვდეს? და მე მინდა მილენას შევხვდე. ხო, ალბათ. ჯერ მიტრიალდება მილენა. მიტრიალდი კარგად თვალები დახუჭე. და პირველ ცხოველს ვაჩვენებ კამილას. აი ეს უნდა უხსნა ეს. კარგი? და თვალები მეც უნდა დავხუჭო. არა, შენ არა. ეს აუხსენი ახლა მილენას. აუხსნი? აი ეს ხო? მიდი. მილენა მოტრიალდი. აბა მიდი. კამილა, აუხსენი მილენას რა ცხოველია. მიდი, მიდი, მიდი. რა? ხო, აი როგორია და სად ცხოვრობს და რას ჭამს? მიდი აბა. ჭიჭყარი. როგორია? მიდი აუხსენი, ხო გაჩვენე ეხლა სურათზე. მიდი. როგორია? ხო, როგორია? ისეთი ცხოველია, რომ დიდი კისერი აქვს. დიდი თუ გრძელი? გრძელი. გრძელი, ხო. ვინ არის ნეჭა? და კიდე რას ჭამს? ფოთლებს. აბა, მილენამ თუ იცის ვინ არის? ფოთლებს რო ჭამს ესე გრძელი კისერით. როგორი ფერის არის? ყვითელი. ძალიან იოლია, იცი შენ ვინც არის? აბა, კარგად მოიფიქრე ჩქარი. აა, მოვიფიქრე, ჟირაფის ჯოზე. ჟოზე, კარგი, მართალია. იეს. ეხლა აბა, ეხლა კამილა მიტრიალდება. მიტრიალდი. აბა, ეს აუხსენი. მჰმ. იცი როგორ აუხსნა? კამილა მოტრიალდი? აი, ვისაც აი იმხელა ცხვირი აქვს, დიდი თავი აქვს და დიდი ყურები აქვს. ვინ არის აბა? რამხელა ცხვირი აქვს გაჩვენე? აი გამხელა რომ მაგ ცხვირს რა ქვია? ხორთუმი. ხორთუმი. გრძელი ხორთუმი ისა აქვს? აი ესე. და არასწორი პასუხია. არა, ვის აქვს გრძელი ხორთუმი უთხარი? სპილოს. სპილო მაგ ხორთუმით იცი რას აკეთებს? რა. წვანს ისხავს ხორთუმით და წვანს იბანს. აბა შემდეგი მილენა მიტრიალდი. დაინახე ვინც არის? მიხვდი? აბა ეხლა ავხსენი მილენას ვინ იყო? რა შვრება დაადის, დაცურავს, დაფრინავს, რა შვრება? დაცურავს კიდე ფოთოლზე ზის. რა ფერის არის? მწვანე. მწვანე ფერის არის? აბა მითხარი პასუხი. ბალახი. ე, აბა ყველაფერი იცის. კამილა, კარგად დაფიქრდი ხოლმე, თორე წააგებ ლიმონს შეჭამ ქალო. მიტრიალდი და კარგად დაფიქრდი ხოლმე, რასაც მილენა გეტყვის. ხო იცი ვინც არის? აბა, მოტრიალდე კამილა. დიდი კბილები აქვს და კიდე აქვს დიდი პირი. ეხლა აღარ არსებობს? არა, არა. რამხელები იყვნენ? აი, ამ ხელები უზარმაზარი. აბა კამილა დაფიქრდი კარგად, ბევრი კარგი დაფიქრდი. იყვნენ ეგეთი. კიდე აგ ესეთებიც იყო, რომ დაფრინავდა. დაფრინავდნენ. რომელი მულტფილმის გმირს უყვარს ეგ ყველაზე ძალიან? პეპას და ჯორჯ. ჯორჯს ვინ უყვარს ყველაზე ძალიან? აა, მომაფიქრდა დინოზავრი. ბევრი დინოზავრები არსებობდა, ბევრი, ბევრი, რომ ყველაფერს ამტვევდნენ. ხო, ვაიმე. და კიდე ჭამდნენ ადამიანებს და კიდე არა, ადამიანებს ვერ ჭამდნენ, იმიტომ რომ მაშინ როცა დინოზავრები არსებობდნენ, ადამიანი ჯერ არ არსებობდა. მჰმ. მილენა მიტრიალდა? მიტრიალდი, მიტრიალდი. ეხლა კამილას ვაჩვენებ. მოდი აბა ეს ავხსენე ვინ არის? კარგი? ხო იოლია? ცურავს. და ცურავს კიდე? და დიდი კბილები ესე. ეგრე როგორ შეიძლება, ცოტა დაუთმე პატარას. ეხლა კამერა შემიტრიალდა. აბა, ეხლა ვნახოთ. მიხვდი ვინც არის? აბა, ან გამიმატრიალდი. ადამიანი ზის და ჩქარა მიდის. დარბის? მართლა? და ოთხი ფეხი აქვს. ოთხი ფეხი აქვს. მოიფიქრე, ჩქარა. და აი ასე ჯამენ. ცხენი! ცხენც! ოჩა! მაგარი გოგო ხარ ძალიან. მილიონი კოცნა კამილას! ეს ბავშვებს, ხო? ხო. ეს კი მეგობრებს. მეგობრებს, მადლობა რომ გვიყურებთ, ხო? კი. რა უნდა ქნან ბავშვებმა? უნდა გვიყურონ. გამოიწერონ არხი. დაბლა არის აი წითელი ღილაკი. წითელი ღილაკი. დააწყაპეთ ზე. თუ არის წითელი, მაშინ უნდა დაჭიროთ. დააწყაპოთ. თუ არის ნაცრისფერი, ესე იგი გამოწერილი გაქვთ. ეხლა მილენა მიტრიალდება. და კამილა აუხსნის მილენას. აბა, ეს ავუხსენი თუ შეგიძლია. აბა მილენა, გაახილე თვალები. და ფრინავს. ესე იგი ფრთები აქვს? კი. აბა ხელებით გვაჩვენე რა მხელა. აი ამ ხელა. ამ ხელა სადღაც? როგორ დაფრინავს? აბა მაჩვენე. და კიდე ამ ეს. ეგრე დაფრინავს? როგორი ფერის არის? შავი. შავი კიდე? უამრავი ფერის არსებობს. რაზე ჯდება ეგ? ყვავილზე. ყვავილზე ჯდება. ესე იგი, ვინ არის? პეპელა. პეპელა! ყოჩა! მიტრიალდება კამილა და მილენა აუხსნის აი ამ სიტყვას. კამილა, გაახილე თვალები? გახდის ეს. რა სჭამს ყველაზე ძალიან რა უყვარს? სტაფილო უყვარს და კოკოს. ვინ არის? და დახტის. უყურე შენ დახტის კიდევ. და ესეთი ყურები აქვს. ვის უყვარს სტაფილო ყველაზე ძალიან? ვის? აი. მოიფიქრე ვინ არის? აბა მითხარი? აა, კურდღელი! კურდღელი! მილენამ უნდა დახუჭოს თვალები. დახუჭე კარგად, ან მიტრიალდი. მიხვდი ვინც არის? აბა მილენა მოტრიალდი. აბა უხსენი ჩქარა ვინ არის და რა ფერის არის და რამდენი ფეხი აქვს? ოთხი. ოთხი ფეხი აქვს. რა ფერის არის? ყავისფერი, ტყეში ცხოვრობს. ტყეში ცხოვრობს? აბა მელაკუდა. როგორ გამოიცანი? ვიცი რო ტყეშია. ე რა მაგარი გოგო ხარ შენ. ეხლა ვინ მიტრიალდება? კამილა მიტრიალდება. მე მინდა წაყოს, მე მინდა. ეხლა მილენა აგიხსნის სიტყვას. კამილა მოტრიალდი? აბა ეხლა აგიხსნის. კარგად დაფიქრდი, თორე ლიმონი უნდა შეჭამო. ესე დადის ნელ-ნელა. დახოხავს? ხო. როგორ ჭიანჭველა. როგორ ჭიანჭველა დახოხავს? როდის გამოჩნდება ხოლმე უფრო ძალიან? ეზოში როცა წვიმაა. ამხელა რა აქვს? ესეთი ბურთი. ესეთი ბურთი და თვალები. და დახოხავს. და კიდე ეგ ვის ყავს? რომელ მულტიკის გმირს ყავს? სპონჯ ბობს ყავს. სპონჯ ბობს ყავს სახლში ეგ? გახსოვს? კი. არ უთხრა, არ უთხრა. აბა თქვი. ეზოში. დახოხავსო. აბაბა. არა, წააგე ისევ არასწორი პასუხია. ხო. რა პასუხი იყო? რა პასუხი ლოკოკინა. ლოკოკინა. მილენა მიტრიალდება და კამილა უხსნის სიტყვას. ხედავ ვინც არის? აბა მილენა მოტრიალდი. სად ცხოვრობს? რა ფერის არის და რამდენი ფეხი აქვს? ოთხი. ოთხი ფეხი აქვს? და ესე აქედებ. ე. მე ვიცი უკვე. კამილა სწორი პასუხია? კი. ეხლა შენ მიტრიალდი და შენთვის ბოლო სიტყვა, მაგრამ წააგე უკვე მაინც, მაგრამ არა. აბა, ეს აუხსენი ვინ არის? რას აკეთებს, სად ცხოვრობს და რას ჭამს? ორი ფეხი აქვს და დაბლა უყრიან და ჭამენ. და კიდე ზემოთ ესეთი ის აქვს. რა ფერის? წაფილოსფერი ან წითელი. და როგორ აკეთებს რა ჭამს? გოგო. კაკა. კოკოკოს აკეთებს. აბა ვინ არის? კატანი. ყოჩა! გამოიცნო კამილამ! გამოიცნო! რა მაგარი გოგოა. მაინც კამილამ წააგო, რა უნდა ქნა? და ლიმონი. აბა ეხლა ვნახოთ როგორ შეჭამ ლიმონს. პირი გააღე. კიდე კარგად ეგ არ ითვლება. აბა კარგად მოკვიჩე. მოკვიჩე, კარგად მოკვიჩე. წავაგე. გებრიელია? ხო. არ მოგეწონა. კამილა, კარგი იყო? არ ვარგოდა. ბავშვებო, მოგეწონათ ჩვენი ვიდეო? თუ მოეწონათ, რა უნდა ქნან? ლაიქები! დაგვიწერონ ბევრი ლაიქები და კიდე გამოიწერონ ჩვენი არხი დაბლა წითლად რომ ანათებ.